და არ დაიღლებით, მაგრამ დარტყმა აქვს, აი კაცური რა. წავიდეთ აბა ეხლა და ნახოთ. უმიზნებდი ის როგორც სანადირო თოფს არა, აი როგორც რა ქვია, ხრახნულიას ეგრე დაუმიზნეო, მე პატრონე მითხრა და რავი, ეგრე დაუმიზნე რა. ნახოთ აბა. მოვარტყი, არ მოვარტყი. აჰა. კარტეში სამი ცალი მოხვდა. 1, 2 და 3. რაც არ მომეწონა რა. როგორ გაფანტა. ხო და ჟაკარმა კიდე ჩემი ჭირი მოხჭამათ. ისეთი ტრაექტორი წავიდა, ვერც ვიპოვნე. არც არაფერი უკან დავინახო. მოკლედ ჟაკანი ავასწინე. არ ვიცი რისი ბრალია, ამის ბრალია. აი ესო უყენდება რულის დამაგრძელებელი. მერე ეს ჩოკი აღარ იხსნება. თვითონ ეს გამოდის რა, ჩოკად.